გამოვიყენოთ ძვირფასი რესურსი: ფული, დრო და ადამიანური კაპიტალი ბიზნესის დასაწყებად ან გასაუმჯობესებლად. როგორ დავეუფლოთ ფულის კეთების ნამდვილ ხელოვნებას? რადიო იმედის ეთერშია ბიზნესი თორნიკე გურულთან ერთად. ყველას გუთათ, მოგესალმებით. დღეს სამშაბათია და სამშაბათობით ტრადიციულად ხვდებით ხოლმე მე თორნიკე გურული თქვენ რადიო იმედის მსმენელებს და ასევე მაყურებლებს FM 105 და 900-ზე. ჩვენ გვიყურებთ იმედის Facebook-ის, რადიო იმედის Facebook-ის გვერდზე, ისე როგორც პორტალებზე იმედი G და My Video G, ასევე მაქსის IP ტელევიზიის 53 არხზე. ძალიან საინტერესო წინა გადაცემის შემდეგ, სადაც ჩვენ საუბრობთ უძრავ ქონებასთან დაკავშირებით, დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა გახავთ მეღვინეობა, მეღვინეობა და ბიზნესი. და როდესაც გადავხედე თუნ შეიძლება და ყოფილიყო დღევანდელი ჩვენი სტუმარი, ვფიქრობ რომ ყველაზე კარგი გადაწყვეტილება იქნებოდა თუ ჩვენ დღეს სტუდიაში სტუმრად მოვიყვანდით წლის საუკეთესო მეღვინეს, რომელიც 2022 წლის მონაცემებით შემიძლია გითხრათ. Welcome to Georgia. 2022 წლის საუკეთესო მეღვინეთ დაასახელა ჯორჯ გრეი ვაინერის დამფუძნებელი გიორგი რუხაძე. მინდა გიორგის მივესალმო ჩემი სტუდიიდან. მოგესალმებით. მოგესალმებით თორნიკე, ასევე მივესალმები მსმენელებს. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ესპრესო, იმიტომ რომ საქართველოსში ღვინის ქვეყანაში გახდე წლის მეღვინე, ეს არ არის მარტივი და ეს ალბათ ძალიან ბევრ შრომას მოითხოვს და ძალიან ბევრ თავდადებასაც და რაღაცა პასუხისმგებლობაც არის, იმიტომ რომ საქართველოს ყველამ იცის რომ ტრადიციულად მეღვინეობის ქვეყანაა და ჩვენი მეღვინეები ადრე თუ სხვა ტიპის მეღვინეობასთან, როგორც ბიზნესთან იყო დაკავშირებული, დღეს ეს ყველაფერი შეიცვალა. პირველ რიგში მინდა გკითხო, როგორ შეიცვალა ბოლო წლებში ზოგადად მეღვინეობა და როგორ შეიცვალა ზოგადად ეს ბიზნესი? რა იყო ის ცვლილებები, რაც მოხდა ამ პანდემიის შემდგომ და რა მიმართულებები გამოიკვეთა ამ ბოლოს? კი ბატონო, სანამ პასუხზე გადავალ ვისარგებლებ სიტუაციით და Welcome to Georgia-ს მინდა მადლობა გადავუხადო ამ დაფასებისთვის, რადგან ჩემთვის ძალიან მოულოდნელი იყო და გეთანხმები, პასუხისმგებლობა ერთიურად გაიზარდა ჩემ მხარეს, იმიტომ რომ მინდა რომ ჩემი ქვეყანა უფრო მეტად გარკვეულ საკითხებში წინ წავწიო. რაც შეეხება შენს კითხვას, საკმაოდ საინტერესო კითხვა და მადლობა ამ კითხვისთვის. პანდემია ზოგადად მეღვინეობისთვის და ნებისმიერი სხვადასხვა ტიპის ბიზნესისთვის იყო ძალიან რთული და იმ ბიზნესმა და იმ მეღვინეობებმა და სხვა, ანუ სექტორებმა, რომლებმაც შეძლეს მარტივად ადაპტირება, ასე ვთქვათ, პანდემიის დროს ონლაინ სერვისები იქნებოდა ეს თუ სხვადასხვა ტიპის ონლაინ გაყიდვები და ასე შემდეგ, ამ კომპანიებისთვის მეტნაკლებად უფრო მარტივი იყო ეს ყველაფერი და მარტივად გადააგორეს. ჩვენი კომპანიაც არ იყო გამონაკლისი და როგორც კი პანდემია დაიწყო, მაშინვე ონლაინ გაყიდვებზე გადავედით, ბევრი ფიქრობდა ჩვენ მაშინვე ჩაუშვით და ბევრი საკმაოდ კაი შედეგები მოიტანა ამ ყველაფერმა. რაც შეეხება პანდემიის შემდგომ პერიოდს, ხასიათდება ასე რომ, ანუ ამ პანდემიას ვინც მეტნაკლებად ხაზს გაუსმევ, უმტკინულოდ გადაურჩით და გამოძვერით და გავაგრძელეთ ჩვენი მოღვაწეობა, ასე თქვათ, ერთიურად წინ დავდექით, უფრო გამარტივდა რიგი საკითხები, პლუს ამას პანდემიამ ჩვენ გვაჩვენა ისეთი, ანუ მიგვახვედრა ისეთი რამეზე, რომ ანუ აუცილებელი არ არის თითოეულ შეხვედრაზე და ასე შემდეგ ფიზიკურად შეხვდე და ონლაინ ძალიან ბევრი საკითხები წყდებოდა. დღესდღეობით ეს უკვე გამოყოლილია და რიგ ქვეყნებთან მოლაპარაკებები ანუ ონლაინ მიმდინარეობს, ნუ დეგუსტაცია, უბრალოდ სადეგუსტაციო თუნდაც ჩვენ შემთხვევაში ბოთლების გაგზავნა არის საჭირო და შემდგომ უკვე მოლაპარაკებები მსგავსად მიმდინარეობს და თუ ანუ ამ ქვეყანაში რომელიმე მანგანი ჩავიდა, ეს უკვე დამატებითი, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას ფუფუნების საკითხია და ანუ დიდად საჭიროებას არ წარმოადგენს. ანუ ცვლილებები პანდემიის შემდგომ აი განსაკუთრებული ცვლილებები ეს არის და რა თქმა უნდა როგორც მეღვინეობას, ასევე სხვა სექტორებსაც, იმიტომ რომ არ მეღვინეობის გარდა სხვა სექტორებში მოღვაწეობ, ანუ ეკონომიკური მზრდადობა აშკარად შეინიშნება და რომელიც საქართველოს ქართული ღვინო ზოგადად ძალიან ტრადიციული რამ იყო და წლების განმავლობაში, 10 წლეულების თუ 100 წლეულების განმავლობაში, წლების განმავლობაში რაღაცა ჩარჩოების ქვეშ იყო ეს თუნდაც ქვეყნის ღვინო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენ რეალურად რევოლუცია მოახდინეთ ქართული ღვინის ისტორიაში, იმიტომ რომ ქართულ ღვინოს დაემატა შეფერილობით სხვა ფერის ღვინოები, ცისფერი ღვინო, მწვანე ღვინო და სხვა სხვა ფერებშია თქვენი ღვინოები მოქცეული. რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება და ასევე ძალიან საინტერესოა, როგორ მიიღო ზოგადად ეს ქართულმა ბაზარმა, რომელიც შეჩეული იყო აი ამ ტრადიციულ ქართულ მეღვინეობას
მეღვინეობას, ტრადიციულ ქართულ ღვინოს და უცებ დაახსა გამოჩნდა ცისფერი ღვინო, რომელიც შეფუთვაშიდაც განსხვავებულია, შეფუთვაშიდაც განსხვავებულია, ან მწვანე ღვინო. კი ბატონო. ანუ პირველ რიგში სანამ ამ პასუხებს დაუბრუნდები, ვიტყვი რომ ჩვენი კომპანიამ დაიწყო ჩვენი მეღვინეობა, ანუ ტრადიციულ საფუძვლებზე დგას, ანუ ჩვენ ვაწარმოებთ როგორც ქვევრის ღვინოებს, ასევე ევროპულად დაყენებულ ღვინოებს, ასევე სოფლიოში საუკეთესო საფერავის და გაწითელების ლიქიორებს და რაც შეეხება უკვე ამ ცისფერ ღვინოს და მწვანე შეფერილობის ღვინოს. ზოგადად მსგავსი შეფერილობის ღვინის წარმოება დაიწყო ესპანეთმა 2016 წელს, ანუ ისინი არიან იდეის და სულის ჩამდგმელები ამ შეფერილი ღვინოების, ასე რომ ვთქვათ, და ანუ ჩვენი იდეაც აი აქედან წამოვიდა და ნუ მე რა უკვე ჩემ გუნდთან ერთად ნუ სურვილი ქონდა რომ საქართველოში ჩვენ ყოფილიყავით პირველები და მართლაც ასე აღმოჩნდა, ჩვენ ვიყავით პირველები, საკმაოდ კარგი პროდუქტი გამოვიდა, უგემრიელი სასმელი არის, ან ცისფერი არის, ტკბილი, მწვანე შეფერილობის ღვინო არის, ნახევრად ტკბილი და რაც ყველაზე მთავარი არის, ანუ ზოგადად შეფერილობას ჩვენ ვიღებთ, ანუ წითელ ყურძნის კანში არსებული პიგმენტისგან, ანუ ეს ნატურალურად შეფერილია. კი ბატონო, ანუ ყურძნის კანი შეიცავს ამ პიგმენტს და ამ კანს ვამუშავებ და მე რა უკვე, ანუ ასე ვთქვათ, ფერმენტაციის შემდგომ უმატებთ ღვინოს. რაც შეეხება ცისფერს, ვიყენებთ ევროპულად დაყენებულ გაწითელს და მწვანე ღვინოსთვის ძალიან უფრო მარტივი მიგნება არის. ისევ ცისფერი პიგმენტი გამოიყენება მწვანე ღვინოში, მაგრამ საბედნიეროდ ჩვენ ვართ ქვევრის ღვინის, ასე ვთქვათ, ტრადიციის მატარებელი ქვეყანა და ამბერ ფერში, ანუ ამბერ ვაინში ყვითელი პიგმენტი მჭარბად არის. ეს ბუნებრივად, ასე ვთქვათ, ჩვენ უკვე ცისფერ პიგმენტს, რომელიც ისევე ყურძნის გამიიღებთ, უმატებთ და ასე მიიღება მწვანე შეფერილობის ღვინო და ნუ ამ კუთხით კიდე გვექნება გარკვეული სიახლეები ერთ ორ თვეში კიდე შევძლებთ რომ ავალაპარაკოთ ჩვენი საზოგადოება. როგორ მიიღო ზოგადად ეს ქართულმა ბაზარმა, იმიტომ რომ ქართული ბაზარი ამ კუთხით ძალიან ტრადიციულია და ძალიან სენსიტიურად იღებს ხოლმე იმ ცვლილებებს, რომელიც ღვინოს ეხება. კი ბატონო, ან ჩემო ოჯახმაც კერძულად მიიღო რა ქართულმა ბაზარმა, ასე რომ ანუ ზოგადად საბოლოო ჯამში შევაფასებ რომ ქართულმა ბაზარმა ეს ღვინო და ღვინისეული ალკოჰოლური სასმელი კარგად მიიღო, იქიდან გამომდინარე რომ ახალი იყო, საინტერესო იყო, სიახლე იყო და ბევრს ასე ვთქვათ გასინჯვის სურვილი აღუზრა რომ რა არის, მინიმუმ ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია. აქვე როდესაც ანუ უბრალოდ სურვილს უჩენ ადამიანს შენ გასინჯო და შემდგომ უკვე ძალიან ხარისხიანი პრემიუმ ხარისხის პროდუქტს ახვედრებ, ეს უკვე ანუ ეს იწვევს, ანუ ეს ინტერესი გადაიზარდა სიყვარულში და ბევრი ადამიანი არის ჩვენს ღვინოზე შეყვარებული. ანუ შეიძლება ითქვას რომ ჩვენი ეს ძალიან დიდი რისკი, იმიტომ რომ მე რეალობაში ამ პერიოდში ჩემ პარტნიორთან ერთად ჩემი კომპანიის ჯორჯ გრეი ვაინერი დავაყენე რისკის ქვეშ და ამდენი ანუ ტრადიციული მეღვინეობა გაურისკე, იმიტომ რომ რაღაც სიახლე და ახალი სიტყვა მინდოდა რომ მე თქო ამ მიმართულებით და ეს რისკი გამართლებული აღმოჩნდა და ამიტომ რა მიხარია, მადლობა ჩემს მეგობრებს, ვინც ზოგადად რჩევები გამიზიარა იმ პერიოდში და თქვენც მათ შორის იყავით ისეთ ადამიანები. ძალიან ბევრი ადამიანისთვის ეს ტრადიციული ღვინო ასოცირდებოდა პოსტსაბჭოურ სივრცესთან. იმიტომ რომ ძირითადად ღვინის დისტრიბუცია, ღვინოს გაყიდვა ხდებოდა ხოლმე პოსტსაბჭოურ ქვეყნებში. თქვენ რომელ ქვეყნებთან თანამშრომლობთ? მე ვიცი რომ თქვენი ღვინოები მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადია. როგორ დაიწყეთ ზოგადად ეს ექსპორტი, რატომ მიხვეთ იმ გაწყვეტამ რომ ექსპორტი გააკეთებინათ და სატკიდეთ ზოგადად? ზოგადად ქართული მეღვინეობის და არა მარტო ჩემი მეღვინეობის არსებული რეალობა არის, ზოგადად ქართული მეღვინეობის არსებული რეალობა არის, რომ რომ არ იყოს ექსპორტი, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ სრულად გაუმართლებლადაც ჩაითვლება ზოგადად მეღვინეობა. მეღვინეობა მასიურ, ასე ვთქვათ, ბაზარზე და მარკეტზე გათვლილი. შესაბამისად, ნუ ჩვენ ერთ-ერთი მიზანი იყო, რომ ექსპორტი განგვეხორცელებინა სხვადასხვა ქვეყანაში. თავიდან ბოლომდე შეიძლება ითქვას, რომ ჩემი ეს ნეტვორკინგი, რაც გამაშრა სამეგობრო წრის დახმარებით, შევძელი და გავედი დასავლურ ბაზრებზე. ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, ეს არის იაპონია, ეს არის ჰონგ-კონგი, ეს არის შვეიცარია, ავსტრია, გერმანია, ლიხტენშტაინი,
ასევე უზბეკეთი, ანუ და ანუ სხვა ქვეყნები, რამოდენიმე ქვეყანასთან, ასევე დასავლურ ქვეყანასთან მიმდინარეობს აქტიური მოლაპარაკება, რომ ჩვენი ღვინოები შევიდეს და არა მარტო ჩვენი ღვინოები, ასევე ცდილობს, რომ ჩვენ შევქმნათ გარკვეული ჰაბი და დავეხმაროთ სხვა მეღვინეებსაც უკვე ამ ქვეყნებზე ღვინის რეალიზებაში. ეს კონკრეტულად ერთ-ერთი ქვეყანაა. როგორი ამ სოფიო ბაზარი ზოგადად ქართული ღვინისთვის, იმიტომ რომ დასავლეთ ევროპაზე როდესაც ვსაუბრობთ, ვიცით რომ და თუნდაც ამერიკაზე როდესაც ვსაუბრობთ, ვიცით რომ დასავლურ ევროპა სამხრეთ ამერიკული ღვინით გადაჭედილია, რომელიც ფასითაც განსხვავებულია საქართველოს ქართული ღვინოებისგან, ისევე როგორც ცენტრალური ევროპის ქვეყნებს თუ გადავხედავთ, თუნდაც საფრანგეთს, თუნდაც იტალიას და ასე შემდეგ, ძალიან სავსეა ეს ბაზარი. და მით უფრო ამ ქვეყნებს, იტალია იქნება, საფრანგეთი იქნება თუ ასე შემდეგ, თუნდაც ავსტრიაც რა ვიყოთ, სხვა კულტურა აქვს ღვინის და ევროპა უკვე კარგად იცნობს ამ ქვეყნებს. ქართული პროდუქტი, ქართული ღვინო ძალიან უცხო არის ამ ბაზრებისთვის. სამწუხაროდ სიტუაცია არის ასეთი, რომ ზოგადად საქართველო არის უცხო ბევრი ევროპელისთვის თუ ამერიკელისთვის, თუმცა ხომ მინდა ხაზი გაუსმო, რომ ღვინის ეროვნული სააგენტო ძალიან დიდ ენერგიას და რესურსებს ამ ყველაფერში და უამრავ ამ თითქმის ყველა გამოფინანსებს რომ დაესწროს, ასევე სხვადასხვა მეღვინეები მიყავთ ხოლმე, ნუ ხან ეხმარებიან, ხან როგორ, ხან როგორ. ყოველ შემთხვევაში, ანუ მე არ მინდა ეს საკითხი ჩავშალო, იმიტომ რომ ყოველას რაღაც გარკვეული მოსაზრება ექნება ამ საკითხთან დაკავშირებით. მე უბრალოდ ერთს ვიტყვი, რომ ღვინის ეროვნული სააგენტო აქტიურობს ამ კუთხით, თუმცა აქტიურობა შეიძლება კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს. და ამით რას მივიღეთ? ერთი პირველი საქართველოს ცნობადობა გაიზრდება და საქართველოს ცნობადობა როგორ უნდა გავზარდოთ? კარგი, ანუ ყველა მიცოს, ჩვენ საქართველო არის ღვინის სამშობლო, ანუ ღვინო დაიბადა საქართველოში და ამაზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი. რაც შეეხება როგორ შევიდეთ ევროპაში, როგორ შევიდეთ ამერიკაში და როგორ გაუწეთ კონკურენცია, მე ვფიქრობ, რომ ევროპული ტექნოლოგიით დაყენებული ღვინოებით არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვეცადოთ, რომ ფრანგს შევეჯიბროთ ან იტალიელს შევეჯიბროთ. იქიდან გამომდინარე, რომ მათ უბრალოდ რესურსები იმდენად ფართომასშტაბიანი აქვს და თვითონ ღვინის ერთი ბოთლის თვითღირებულება შესაბამისად უფრო იაფი უჯრებათ, იმიტომ რომ საცობი იქნება, ბოთლი იქნება, თუ მატერიალები იქნება ამ ქვეყანაში ვიწარმოება, ჩვენ შესაბამისად ჩამოვიდეთ. ჩვენთვის ეს უკვე რაღაც გარკვეულ დონეზე აძვირებს ამ პროდუქციას. ანუ ჩვენი ნიშა უნდა იყოს ევროპელები თან მიმართებაში, თუმცა საერთოდ სოფლიოსთან მიმართებაში, რომ ჩვენ ვართ ქვევრის ღვინის წარმოებელი ქვეყანა და ქვევრის ღვინო ეს არის უნიკალური ღვინო და მთავარია, რომ ადამიანებს სწორად გავასინჯოთ. ანუ და ასევე მთავარია, რომ ამ ადამიანებმა პირველი გასინჯვის დროს არ გასინჯონ დაბალი ხარისხის ღვინოს. სამწუხაროდ საქართველოში ბევრი კომპანია ასხავს დაბალი ხარისხის ღვინოს და კარგი იქნება თუ თუმც ჯორჯ გრევაინერის ღვინოს ან სხვა მეღვინეების ღვინოს, იმიტომ რომ უამრავი ქართველი მეღვინე აწარმოებს იდეალურ ღვინოს და ფანტასტიკურ ღვინოს. კარგი იქნება თუ მსგავს ღვინის დაგემოვნება შეძლებენ, რომელიც თავის თავად სოფლხედულობას, ზოგადად შეხედულობას საქართველოს შესახებ გაზდის და უკვე კონკურენციის გარეშე რჩება. შენ ქვევრის ღვინოებში კონკურენციას ვერცეთ ქვეყანა ვერ გაგიწევს, სრულად ახალი გემონური თვისებები, სხვა ასე ვთქვათ დონეზე გადადიხარ და შენ უკვე შენ შეგიძლია შენ თავის ასე ვთქვათ ფასები ჩვენ თუ და ასე როგორ შენ გაგიხარდება და სხვა სეგმენტში გადადიხარ. საქართველოს აწარმოებს და სხვა ქვეყანა ფიზიკურად აწარმოებს. ქვეყანები სხვათა შორის აწარმოებენ ქვევრში ღვინოს, თუმცა გემონური თვისებებით იმდენად ჩამორჩება ჩვენ ქვევრის ღვინოსთან, ანუ წარმოების ციკლის და ტიპით სხვანაირი აქვს, ასე რომ ვთქვათ ქვევრების ზოგს აქვს მიწისზევით და ნუ და პლუს ამას ქვევრში აქ ხარისხი გააჩენ შენ ქვევრი როგორი ხარისხის გექნება. ანუ თიხის შემადგენლობაზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მე უკვე ვინ აკეთებს ამ ქვევრს, როგორ აკეთებს, ბევრი ნიუანსი არის, ფიქრობ დღევანდელი გადაცემა არ ეყოფა ამ ყველაფერზე. ამიტომ არ ჩავშლი. ან მე ვფიქრობ, ან კითხვაზე პასუხი, მოკლე პასუხი ასე იქნება, რომ უნდა გავაკეთოთ აუცილებლად ქვევრის ღვინოებზე აქცენტი და იმ ტრადიციაზე აქცენტი, რაც ღვთისმსახურებით საქართველოს ერგო. რაც შეეხება ფერად ღვინოებს, თვისფერი ღვინო ახსენეთ, მწვანე ღვინო ახსენეთ, ზოგადად მსოფლიო ბაზარი, როგორც თქვით, 2016 წლიდან იცნობს ასეთ ტიპის ღვინოებს. ექსპორტზე გაგაქვთ თუ არა განსხვავებული ფერის ღვინოები რომ ქვეყნებში და რა არის უკავშირი მომხმარებლებს და როგორც ბიზნესი რო შევხედოთ, რამდენად საინტერესოა ამ მიმართულებით მსოფლიო ბაზრის აღმოჩენა? ზოგადად ფერადი ღვინოები უფრო გათვლილი არის, ასე ვთქვათ, ახალ
ახალგაზრდულ სეგმენტზე. ფერადი ჩვენ ფერადღვინოვები არის სადესერტო ღვინოვები, ანუ სხვადასხვა მიმართულები შეიძლება რომ გამოიყენოთ, თუნდაც კოქტეილებში შეგიძლია რომ გამოიყენოთ, ძალიან გემრიელი არის. რაც ახლა თანამედროვე ახლებური მიდგომა რომ ღვინო უნდა გამოიყენოთ, თუ ადრე ტრადიციულად ჩვენი წინაპრები ღვინოს კოქტეილს შეიძლება როგორც პროდუქტს არ იცნობდნენ და სხვანაირად გამოიყენებდნენ ღვინოს, ახლა ძალიან შეიცვალა თუნდაც მოხმარება. ე ბატონო, ანუ ახლა უფრო აქტუალური გახდა ღვინის კოქტეილი. ასევე დომინიკების რესპუბლიკაში არსებულ ერთ-ერთ სიგარების წარმოებელ კომპანიასთან გვაქვს აქტიური მოლაპარაკება, რომ ღვინო და სიგარა რაღაცა ცალკე ტრენდი შევქნათ და შევთავაზოთ სხვადასხვა მომხმარებლებს. ანუ ჩვენ ვცდილობთ სხვადასხვა მიმართულებით ვიმუშაოთ ამ კუთხით, რაც შეეხება ცისფერი ღვინის და მწვანე შეფერილობის ღვინის ექსპორტს. რა თქმა უნდა, ასევით ჩამოთვლილი ქვეყნებიდან რიგ ქვეყნებში ექსპორტი ხორციელდება. საკმაოდ დიდი მოწონები დაიმსახურა, იმიტომ რომ ჩვენი მიზანი, როდესაც აი ამ ცისფერი ღვინის შექმნაზე ვსაუბრობდით და ვიწყებდით, მიზანი იყო, რომ ესპანელებისთვის უნდა უკეთესი შედეგი უნდა დაგვედო, ვიდრე ესპანელებმა დადეს. მე ვფიქრობ, შეიძლება ამბიციური გადაწყვეტილება შემოხდეს როგორც ერთ-ერთი დამფუძნებლის მხრიდან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ესპანელებს ბევრად კარგი ღვინო და ბევრად კარგი შედეგი დაუდეთ. ასე მწვანე შეფერილობის ღვინოს ამმართებაში, ანუ ევროპელს უწევს ინ ანუ მოუწევს აუცილებლად რაიმე შეფერილობის ან ფერის ან დამატებით პიგმენტის გამოყენება. ჩვენ შემთხვევაში შესაძლოა ეს სრულად არ არის საჭირო, იმიტომ რომ ორივე პიგმენტი ყურძნისეული არის, ანუ მწვანე ფერში უკვე ქვევრის ღვინოს ვიყენებთ, უკვე დონით, კლასით, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მაღალი არის, განსხვავებული არის თავისი დამახასიათებლის მიღება ჩვენ ღვინოს და ასე შემდეგ. და ნუ ისევ ცისფერი პიგმენტი. შესაბამისად, ნუ საკმაოდ საინტერესო არის და ნუ აი აქვე ვიტყვი, რომ ანუ აი საზღვარგარეთ მოთხოვნებს რაც შეეხება ჩვენ მაგალითად ფლორიდაში ჩვენმა პარტნიორმა შეძლო და აიღო ექსკლუზიური კონტრაქტი ფლორიდის საუკეთესო უნივერსიტეტის University of Florida არის სოფლიო ერთ-ერთი უნივერსიტეტი, ცნობილი უნივერსიტეტი არის, წამყვანი უნივერსიტეტი არის და ნუ იქ სხვა სეგმენტზე აქვს ასე ვთქვათ ფეხბურთი აყვანილი, უნივერსიტეტის ფეხბურთი ასე ვთქვათ, თავისი ლიგები აქვს, ჯეჯიბრები აქვს და ასე შემდეგ და ფან კლუბი ყავთ და ნუ უნივერსიტეტის ყველა თამაშზე ვიბზონებში და არავიბზონებში მხოლოდ ქართული ღვინოები გაიყიდება, ასევე ფან კლუბებში მხოლოდ ქართული ღვინო გაიყიდება, მათ შორის ჩვენი კომპანიის ღვინო და ასევე იქ სხვადასხვა რესტორნებში, ბარებში, ზოოპარკი, იქ ორი ზოოპარკი ერთი ქალაქის ხელა არის, მარტო ძალიან ბევრი რესტორნებით და ისეთი ადგილებსაც აქვს ახლოს მოხდა 400-მდე განსხვავებული ანუ სივრცე აქვს ამ ზოოპარკს და იქაც მხოლოდ ასე ვთქვათ ქართული ღვინო გაიყიდება. ეს ანუ თითქოს მარტივი სათქველი მამ საამაყვარ და მიღწევა არის ზოგადად საქართველოსთვის. ყველა ჩემს გადაცემაში ვსაუბრობთ ხოლმე ამ ადამიანურ კაპიტალზე და არ შემძლია ქართული მეღვინეობა როგორც ბიზნესი ამ თემის გარეშე დავტო. რამდენად ადვილია დღეს თუნდაც მეღვინეების თუნდაც იმ პერსონალის პოვნა რომელიც ვენახის მოვლის მიმართულებით არის, იმიტომ რომ მე არ მყოლია გადაცემაში სტუმრად რომელიმე ბიზნესი რომელიც დღეს არ ჩიოდეს იმის შესახებ რომ ფიზიკურად არ არსებობს ბიზნესისთვის ადამიანები. და განსაკუთრებით როდესაც ღვინოს ეხება ყურძნის მოვლენას, სამწუხარო რეალობა არის რომ ანუ ამ წუწუნს მეც უნდა შეუერთდე. იქიდან გამომდინარე ძალიან რთული არის ჩვენ მეღვინეობის გარდა სოფლის მეურნეობაში სხვადასხვა მიმართულებით ვარ ჩართულები, იმიტომ რომ გვჭირდება ეს პროდუქტები ასევე ღვინოს ამმართებაში. და ნუ იგივე რეალობა არის, რომ დეფიციტი არის ასე ვთქვათ კადრების, შეიძლება ანუ უხდით ესა თანამდებ ხელფას, მაგრამ უბრალოდ რესურს ანუ არ იყოს შესაბამისი ადამიანი, ან კვალიფიკაცია არ კონდეს ან ასე შემდეგ და ნუ ძალიან რთული არის ამ მიმართულებით. ხარისხიანი ანუ ჩვენ როდესაც საუბრობთ ანუ ზოგიერთი ადამიანს გონია რომ ანუ თუ უმუშევრობა საქართველოს ამდენი უმუშევარი როგორ არის, ანუ აქ არის ხარისხიანი კადრს ვერ პოულობთ ჩვენ, თორე ანუ როდესაც ხარისხიანი ადამიანი ხარ, მე არ მინახია ჩემს სამეგობროში ვინმეს კონკრეტული ცოდნა გააჩნდეს, კარგი ცოდნა გააჩნდეს ეს ადამიანი კონკრეტული დისციპლინის შესახებ. რა თქმა უნდა, და ანუ ეს ადამიანი იყოს ასე ვთქვათ უმუშევრად რა, და ანუ იგივე სიტუაცია გვაქვს მეღვინეობაშიც, იმიტომ რომ თუნდაც ვენახს მოვლა უნდა, სხვა დონის ყურადღება უნდა, იმიტომ რომ და მე ხშირ შემთხვევაში მეწევს ხოლმე აი ასე როგორც გამოვიყურები, ჩავდივარ ხოლმე გამოვიცრები, პიჯაკით გამოვიცრები და მე უკვე ვენახის მოვლაში მე და ჩემი პარტნიორი აქტიურად ვართ ჩართულები. თუმცა ეს ჩემთვის ახალისო არის, მაგრამ როდესაც დიდ მასშტაბებზე არის საუბარი, ხანახან ეს ხა ხუმრობ, მაგრამ ხანახა სამხუმრად ნამდვილად არ მქონია საქმე, იმიტომ რომ აი ამდენად რთული არის.
ფოლო პერიოდის განმავლობაში ძალიან ბევრი საუბრობს იმის შესახებ, რომ შეიძლება შეიმჩნევა შრომითი მიგრაცია. სხვადასხვა დისციპლინის და სხვადასხვა მიმართულების წარმომადგენლები ყავდა ამ სტუდიაში და ისინი აცხადებენ, რომ სხვადასხვა მიმართულებებში მაგალითად იქნება ეს IT მიმართულება, თუ იქნება ეს პირობითად ისეთი ტიპის ტექნოლოგიზირებული თემები, ძალიან ბევრი უცხოელი შრომითი მიგრანტი შემოვიდა და ჩვენც ახლა თბილისში რომ დავაკვირდეთ საკაო სუპერმარკეტების ქსას, ვნახულობთ, რომ საქართველოში მიგრანტები მუშაობენ. ხო არ გაქვთ მსგავსი ტიპის გამოცდილება მეღვინეობის ბიზნესში? ხო არ ხვდებით ადამიანებს, რომლებიც სხვა ქვეყნის წარმომადგენლები არიან და ჩვენთან უბრალოდ სამუშაოდ? მე მეღვინეობაში შეხებას მქონია, მქონია ასეთ შეხება, რომ სხვა ქვეყნის წარმომადგენლები არიან და საქართველოში დაუწყიათ გარკვეული ანუ თავიანთი მეღვინეობა, შეუძენიათ ვენახები, გაუშენებიათ ვაზი. ასე სამხრეთ აფრიკიდან არიან ეს, როგორც მე ნახე. გვერდზე ჩვენ მეზობლებიც არიან ჩამოსულები, ასე ვთქვით, რო არ დავკონკრეტებ. და არა მარტო ჩვენ მეზობლებს, საბედნიეროდ მე ვიცნობ რამოდენიმე წარმოშობით ამერიკის შეერთებულ შტატებიდან არის და ეს ადამიანი სიხარულ ჩამოვიდა საქართველოში და თავისი მეღვინეობა გააშენა, რომელიც ჩემთვის ამაყვარ დასაფასებელია ნამდვილად რა, მაგრამ აქ არის საკითხი ასეთი, რომ საქართველოდანაც ბევრი გაედინება სამწუხაროდ. მეღვინეობაში მე უფრო ვიტყოდი, რომ ნაკლებად იქიდან გამომდინარე, რომ მეტნაკლებად უფრო რაღაცნაირად აი ჩვენს ანუ ქვეყანას ჩაბღოუჭებული ადამიანები ვარ და ვცდილობთ, რომ ჩვენი ქვეყნის სახელი გავიტანოთ, ჩვენი ღვინით, ჩვენი ბოთლებით მივაწოდოთ მოყვეთ ისტორია, მაგალითად ამერიკაში ვახტანგ გორგასლის ისტორია აწერია ჩვენს გრეისეულს. და აი მსგავსად, რა შეხება IT-ში, IT სფეროში მოღვაწეობ და იქ უკვე რადიკალურად განსხვავებული მიმართულება არის, ასე რომ ვთქვათ, აი დეველოპერები მაგალითად უკვე სხვა ქვეყანაში კი არ გადაცხოვრდნენ საცხოვრებლად, არამედ უბრალოდ აქედან მუშაობენ სხვა ქვეყნებში და შესაბამისად ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ადამიანები საქართველოსთვის აღარ მუშაობენ, ანუ უკვე კადრის დეფიციტი შეიქმნა საქართველოში. გიორგი, ჩვენ ვახსენებთ, რომ ლიქიორების მიმართულებასაც ვანვითარებთ. რამდენად თავისუფალი ყო ეს ბაზარი ამ ბიზნესისთვის? მე ვიტყოდი პირველ რიგში სამ ლიქიორის მიმართულებაზე გავშლის საუბარს, ვიტყოდი რომ ჩვენი პარტნიორები არიან ორი უბრწყინვალესი ქალბატონი, რომლებიც არიან ღვინის ექსპერტები, თინათინ ჯაჯანიძე და ნინო მაისურაძე. ანუ მადლობა ღმერთს ეს ადამიანები რომ შემოხვედრა და მათი იდეა იყო ამ ლიქიორის ასე ვთქვათ სახელწოდებით ორნამენტის ამზადების და მერე უკვე ჩვენი ძალები, რესურსები ასე ვთქვათ გაერთიანდა. ანუ და ნუ უკვე ჩვენი ბრენდის ქვეშ შეისხმება, თუმცა სახელი ორნამენტი ლიქიორის კლავ შევინარჩუნეთ და ჩვენი ეს ლიქიორი არის უგემრიელესი, საფერავის ბაზაზე არის ერთი დამზადებული, მეორე კაცითელის ბაზაზე არის და შეიძლება ითქვას, რომ ქართული ბაზარი ამ კუთხით აუთვისებელი არის, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ცოტა ლიქიორს ხედავთ. ცოტა ლიქიორს ხედავთ დახლებზე, უფრო აუთვისებელი გამოიწვია სამწუხაროდ ჩვენმა წარსულმა, როგორც ბევრ მიმართულებით რაღაც გარკვეული დაღი დაასვა ჩვენ საზოგადოებას და ახალგაზრდობას, სოფლებდელობას და ასე შემდეგ. ნუ ამ მიმართულებითაც ერთ-ერთი სერიოზული დაღი იყო, იმიტომ რომ მაშინ იწარმოებოდა თითქმის ყველა ოჯახი რაღაც შაქრიან რაღაცა გამოხდი წყალს ხდიდა და ნუ საშინელი დასალევი იყო და ყველა ნუ ეძახდით ამას ლიქიორს. ანუ ეს გადმონაშთი ანუ საქართველოს შორის ჩემთან მიმართებაში მასა იყო, სანამ ჩემი საკუთარი ლიქიორი არ დავლიე, რომ ანუ რთუ ანუ ლიქიორი უნდა ყოფილიყო რაღაც ტკბილი ბლანტის ასმელი. თუმცა ჩვენ შემთხვევაში სრულიად შევცვალეთ ეს ეს არ არის ტკბილი ბლანტის ასმელი. თუ გასინჯავ ჩვენს ლიქიორს, ნებისმიერ ლიქიორს რო გასინჯო, ანუ მიხვდები, რომ საერთოდ სხვა კლასის არის, საერთოდ სხვა დონის არის, აქტიურად შეგიძლია გამოიყენო ბარებში, სხვადასხვა კოქტეილებს შესაქმნელად, თუ რო უბრალოდ ყინულთან ერთად მიირთვა, ან ყინულის გარეშე ისეც. ანუ მოთხოვნა დიდია ამ ასეთ პროდუქტზე მიუხედავად იმისა, რომ ადამიანები არ იცნობენ ზოგადად ამას და ბიზნესის ესეთი კანონია, რომ მოთხოვნა თუ არ არსებობს, რაც უნდა ბევრი მიაწოდო ბაზარს, მაინც პრობლემატიკა ბაზარს იმდენს რამდენი მოთხოვნაც ასე ვთქვათ არის. ჩვენი რესურსების კომპანიის რესურსებს ვიყენებთ იმისათვის, რომ ეს მიმართულება განვავითაროთ, ასე რომ ვთქვათ. სარდი არის იმ კუთხით, რომ უცილობთ რომ აქცენტი გავაკეთოთ კლავ ექსპორტზე, რომელიც უკვე ასე ვთქვათ შედეგს მოიტანს, ანუ ჩვენი მეღვინეობისთვის. რაც შეეხება საქართველოში, ნელ-ნელა მოთხოვნა იზრდება, თუმცა ძალიან გვიჭირს, ძალიან დიდი ენერგიის დახარჯვა გვიწევს ადამიანებს, რომ უთხრათ რომ უბრალოდ გასინჯე. აქ თავარია ლიქიორი გასინჯო. თუ გასინჯე, მოგეწონება. ანუ ჩვენ ანუ იმდენად განსხვავებული და კარგი არის ეს პროდუქტი. და ანუ თუნდაც აი ერთ კაცითელს ლიქიორზე გავაკეთებ აქცენტს,
გემონურ თვისებებ თითქოს გავს იტალიურ ლიმონჩელოს. ლიმონჩელო ერთ-ერთი ცნობილი ტრადიცია. ცნობილი სასმელი არ და სოფლიოს არაერთი მოსახლე ასე ვთქვათ აღფრთოვანებული ამ ლიმონჩელოთი. ყველა ვახშმის შემდეგ თუ რაღაცა კვეფითი რიტუალის შემდეგ ლიმონჩელო აუცილებელი. სამი კვირის მოგზაურე რომში და რომში რა თქმა უნდა ეს ჩემი ქართული ლიქიორი წაღებული მქონდა და იქ სხვადასხვა მეღვინეებთან მქონდა შეხვედრა და არამატო მეღვინეებთან, ანუ იტალიელებთან და ნუ ლიმონჩელოს შემდგომ თავაზობდი ჩვენ ლიქიორი და ეგომოვნებინა და ყოველგვარ მოლოდინს გადააჭერა ხარისხით და კლასით უფრო მაღალი, იმიტომ ლიმონჩელო სპირტის ბაზარზე და ლიმონის ბაზარზე დამზადებული, ჩვენ ლიქიორი კი უკვე ქაცეთელის ღვინის და ღვინის ბაზაზე არ დამზადებული, რომელიც უკვე სხვა კლასის სასმელში გადის საერთოდ. გიორგი, რაღაც ჩვენ გაცემა დასასრულისკენ მიდის და მინდა სამავლო გეგმებსაც კითხოთ, რა მიმართულებით ფიქრობთ თქვენი ბიზნეს განვითარებას და ზოგადად როგორ ფიქრობთ, კიდევ რა პერსპექტივები აქვს ზოგადად ქართულ მეღვინეობას, როგორც ბიზნეს განვითარდეს და კიდევ უფრო მკვეთრად დაიჭიროს მსოფლიო ბაზარზე საკუთარი ადგილი. ანუ ბოლო სტატისტიკას რო გადავალთ თვალი, თითქმის უმრავლეს ქვეყანაში ღვინის ექსპორტი გაზრდილია, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში გაზრდილი არის, მათ შორის ევროპაში გაზრდილია, რი ქვეყნებში, იაპონიაში გაზრდილია, იმიტომ რომ ჩვენი ელჩი რაღაც სასწაულებს ჩადის იმისაც, რომ არამარტო ქართული ღვინო, ზოგადად ქართული პროდუქცია რო პოპულარიზაცია რო გაზარდოს და ანუ საკმაოდ დადებითი ტენდენცია არის. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ზოგადად ქართული ღვინოზე მოთხოვნა დღითიდღე იზრდება. ჩემი კომპანიის ციფრებში შეგვიძლია ზუსტად იგივე სურათი დავანახოთ, იმიტომ რომ ანუ მოთხოვნა წინაწელთა შედარებით ექსპორტის მოთხოვნა გაზრდილია. რა შეიძლება ზოგადად ჩვენ კომპანიის მიზნებს არის ის, რომ ანუ გვექნება კიდევ რამოდენიმე გიჟური პროექტი, ძალიან საინტერესო და ხალხს რო კიდევ ერთხელ ალაპარაკებს და კიდევ ერთხელ დაარწმუნებს, რომ ჩვენ ანუ ასე ვთქვათ ერთ-ერთი ის ადამიანები როართ, რომლებიც სიახლეებზე კონცენტრირებულები არიან, ოღონდ ეს სიახლე აუცილებლად უნდა იყოს უმაღლესი ხარისხის და ძალიან ძალიან მაღალი ხარისხის და პრემიუმ ხაზის მატარებელი. მშვენიერი ბიზნესისთვის გაბედული ნაბიჯები და ინოვაციები ზოგადად აუცილებელია, სწორედ ამიტომ ვითარდება ზოგადად ბიზნესი. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ბიზნეს კი ამით დასაშოს მივახლდა. მე მინდა ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს შევახსენო, რომ ჯორჯ გრეივაინერის დამფუძნებელი და 2022 წლის საუკეთესო მეღვინე გიორგი რუხაძე გვსტუმრობდა დღეს. ჩვენ საუბრობდით მეღვინეობაზე როგორც ბიზნესზე. დიდი მადლობა და ჩვენ ერთმანეთს შემდეგ სამშაბათს შევხვდებით დროებით. მადლობა თორნიკე.